კვალიციის ერთ-ერთ საბჭოზე უეცრად გავაკეთე განცხადება და უეცრად მოუკავი, როგორ მაქვს დათვლილი უკვე რამდენი ფული ჭირდება და რა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვენ სახლებში დაბრუნდეთ. ამისთვის საჭირო იქნება დაანგარიშებული მაქვს არანაკლები 4-ისა და არაუმეტეს 6 მილიარდი დოლარისა და ამის შესაძლებლობა არსებობს. ჩვენი პირადი თუ გარედან დახმარება ციოლი იქნება. ძალიან ბევრი სახლი იქნება ასაშენებელი და რეალურად უნდა აშენდეს არანაკლები 100,000-ზე მეტი სახლისა. საშუალო ევროპული ტიპის. ევროპული ტიპის არა, ის ქართველებმა ძალიან დიდი სახლები ვიცით ზოგჯერ და მე მოწყობას ვერ ვახერხებთ მისას. აი 3-4 საძინებელიანი სახლი, თავისი ბანით, ტუალეტით, გათბობით, გაზით, სამზარეულოთ, ყველაფრით დაახლოებით ჯდება 60,000 დოლარი. თქვენ მიწის პარტიც არანაკლები 2000 კვადრატული მეტროსი. ეზო, ხეხილის სოფლის მეურნეობის პროექტი გაგვაჩინია ჩვენ. გვაქვს ნერგების საშუალება. გვაქვს ტესლების საშუალება. სახლი სანამ შენდება და შენებლობა სანამ დაიწყება აფხაზეთში, სანამ დაიწყება შენებლობა, თუ შენებლობაში მონაწილეობა და დასაქმება შეიძლება პარალელურად მოხდეს. უნდა დაირგას ნერგიც, უნდა გაჩნდეს ქათამი, ზროხაც, რაც საჭიროა, რაც ჭირდება გერიას და რაც ჭირდება სითბო და ესე უნდა მოხდეს დაბრუნება. ვერ მოხდება ესე უორაზე დაბრუნება და ეს აღარ განვეწყოთ, ეს თელოები არ იქნება, მაგრამ სანამ მოლაპარაკებების პროცესი მიდის, ჩვენ თანხების მობილიზაციას გავაკეთებთ, რეალური თანხების მობილიზაციას გავაკეთებთ და მოლაპარაკება ეს ძალიან შეუწყობს ხელს დასაბრუნებლად რეალურს. ძელზადი მომანდომეთ.